ბათუმში მიმდინარე საპროტესტო აქციების ორგანიზატორები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მიმართავენ. აჭარის მთავრობის სახთან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა ერთობლივი განცხადება გააკეთეს. აღნიშნეს, რომ აჭარის მასშტაბით ოქმების 54%-ში, ხოლო ბათუმის ოლქის 80%-ში ბალანსი ვერ შედგა, რაც ნიშნავს, რომ არჩევნები გაყალბებულია. აჭარის ოპოზიციური სპექტრი საქართველოში მოქმედ საელჩოებს ხელმოწერილ განცხადებას უგზავნის. ისინი ითხოვენ ხელახალ არჩევნებს ახალი საარჩევნო ადმინისტრაციის პირობებში. აჭარაში მოქმედმა ოპოზიციურმა პარტიებმა, რომლებიც 36-მეტე დღეა დგავართ მთავრობის სახლის წინ და 24-საათიან რეჟიმში ვაპროტესტებთ გაყალბებული არჩევნების შედეგს, ვითხოვთ და მიმართავთ აკრედიტებულ საელჩოებს, ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს და ორგანიზაციებს, რომ აქტიურად ჩაერთონ ობიექტური მიმოცემულობებით სწორედ მოლაპარაკების და მორიგების პროცესში ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ჩვენთვის მთავარი მესიჯი არის ის, რომ გარდა ობიექტური მომრიგებლის პოზიციისა, მათ უნდა დააფიქსირონ ქართველი ხალხის ნება, ისე როგორც არის ასახული ეს კვლევებში, ისე როგორც იგრძნობა საზოგადოების დაკვეთისგან, და ეს არის ახალი არჩევნების დანიშნვის მოთხოვნა. თუ საქართველოს მასშტაბით 31 არჩევნების შემდეგ 32%-ში შემაჯამებელი ოქმებისა არ გამოდის ბალანსი, აჭარაში ეს ციფრი აღწევს 94%-ს. კერძოდ ბათუმში 80%-ამდეა და ეს მთელი მასალა თავისი ოქმებით და მტკიცებულებებით უკვე აკინძულია და გადაეგზავნება ამ განცხადებასთან ერთად ელჩებს დღეს. ხალხი მოითხოვს ხელახალ სამართლიან არჩევნებს და ეს მოთხოვნა გაგრძელდება, უკვე გრძელდება, როგორც ხედავთ, 35 დღეა და გაგრძელდება იქამდე, სანამ არ მივიღებთ ხალხის მიერ მოთხოვნილ ხელახალ არჩევნებს.